David Jikia, ერთად ვიზრუნოთ რუსთავზე. Cartulii ოცნების მერობის კანდიდატი დავით ჯიქია ოლქის მაჟორიტარ დეპუტატთან ერთად მესხიშვილის ქუჩის მოსახლეობა შეხვდა. დავით ჯიქიასთან საუბრისას ადგილობრივებმა ყურადღება ეზოს კეთილმოწყობის საჭიროებებზე გაამახვილეს. Მერობის კანდიდატმა საარჩევნო პრიორიტეტების გაცნობის შემდეგ მოსახლეობას განუმარტა, რომ ყველა პრიორიტეტული საკითხი მასთან შეთანხმების საფუძველზე დაიგეგმება, რის შემდეგაც რეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყება. ჯიქიას თქმით, გამარჯვების შემთხვევაში ქალაქში არსებული სოციალური და ინფრასტრუქტურული პრობლემების მოგვარება მაქსიმალურად მოკლედ ჩვენი პრიორიტეტი რაც არის ერთ-ერთი შემთხვევა ზოგადად მოსახლეობის ინტერესებს და მაცურვილებს აქედან გამომდინარე წინა საარჩევნო პერიოდში დაგეგმვა იმ გეგმების არასწორ 4 წლის განმავლობაში თვითმმართველობა გააკეთებს ჩვენი ხელისუფლების პერიოდში საკმაოდ კარგად გვაქვს დაგეგმილი ნორმალურად ჩამოყალიბებული და ეწუ ჩარგება არ მეპარება რომ გავიმარჯვებ და აუცილებლად ეს გეგმები რაც არის დადგენილი აუცილებლად შესრულდება მოსახლეობასთან ჰქონდა საუბარი არის რაღაცა მცირეოდენი პრობლემები რომლის გადაჭრაც საკმაოდ მარტივია და დროის მომენტს მოითხოვს უბრალოდ ჩვეულებრივად გადაუჭრა ეს პრობლემა გადაიწყება ჩვეულებრივად როცა წვიმა არის და ცუდი ამინდია ჩვენ ეზოში ძალიან ცივი სიტუაციაა და შეკვირდნენ გამოვასწორებთო სანიაღრეგზები არის მოსაწესრიგებელი და სხვა ისეთი პრობლემა ნამდვილად არ გვაქვს. ბავშვების გასართობს მოვითხოვ კიდე აუცილებლად, რომ ბავშვებს გასართობი გაუკეთოთ.